άνθρωπος share αναπολιτσάλε επιστρέφει στρες. Άτας χράς ότι μας δα άλτσελς για την ψαχότητα σέκνα ερωμανικά κουαρτία. Μετά ράμπεν με τρεις σέμδεκ, κέρδες ότι δα άτ απρίλς άτας χράς ότι μας δα τέρτμετσελς. Ο κοές σέκνα, καρδά ήκνα, καρτού τζάρατ, πυρβέλη γατσβέβιτ, κουτσαβορ γατσβέβιτ. Εντά μασίνατς σέτγα ασέβε πυρβέλη άγλο. Ρώτησα, τρεβανδελή ταύρωπα, έρθει χέλιτς τα αγγίλδο έπους, τσάρις κάτι σε ψτρές, τα μπίνευς ο πλεντεβά, με ώρε χέλιτς από το χάρωτ, καρτούλι τζάρι, άρις δάρτχμις κουέσι. Καρτούλι τζάρι από το χάρωτ, άρις δάρτχμις κουέσι, με το όμρο, πήρα την ειφορμάτσια, κατά ήτσεμα, τσουέν ταύρωπηταν, ჩვენი ჯარისკაცების თაობაზე, უკრაინელის და ქართველი ჯარისკაცებზე, რომ მერე სადამ შეეძლო ოპერაცია რუსეთის მხრიდან განხორციელდეს. ეს არის ძალიან ცუდი, ეს არის მეტყველი ღალატი და ასევე მეორე რაც აკეთებს ის მეორე ხელი, ეს არის რომ ჰაგის ტრიბუნალზე შეიძლება დადგეს ჩვენი გერლები, ჩვენი ოფისრები და ჩვენი ჯარისკაცების დაკითხვა. ისინი დამნაშავები კი არ არიან, ისინი არიან ჩვენი გმირები. და ასევე ის 14 პოლიციის თანამშრომელი, ის 224 მოქალაქე, რომელიც დაიღო 2008 წელს ომის დროს და ის 177 სამხედრო მომსახურე, ისინი არიან ჩვენი გმირები, ჩვენი პატრიოტები. და ეს ნამდვილად ყველანაირად დაუშვებელია, რომ ისინი უნდა იდგნენ სადმე დაკითხვის დროს. და ისინი იცავდნენ ჩვენს ქვეყანას, ისინი არიან გმირები და ჩვენ არ დაუშვებთ არანაირად, რომ დამნაშავედ იყვნენ აღიარებული ეს ადამიანები. ამიტომ ჩვენ მადლობას ვუხდით ქართულ ჯარს, ჩვენ ვლოცავთ დღევანდელ დღეს, ჩვენ მოვეპირებით ჩვენს ვეტერანებს. და ჩვენ ასევე დიდ მადლობას ვამბობთ 2008 წლის გაწეული გმირობისათვის, როცა ჩვენი სახელმწიფო ერთობა და ჩვენი თავისუფლება შენარჩუნდა. სწორედ ჩვენ აქ დღეს არ ვიქნებოდით. Ара ეს არის ჯერჯერობით ზოგადად რაღანე საკითხი მოტივდება ასე თქვათ. ყველა ის საველე მეტაური არის საფრთხის ქვეშ, ვინც იყო ჯაღა და ვინც მართლა ძალიან ბევრი რა შეეძლო იმ 5 დღის განმავლობაში ჩვენი ქვეყნის გადასარჩენად. Да, ეს მას ყველას ეხება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უფრო მაღალი თანამდებობის სამხედრო მომსახურებით.